PMG. Საქართველოს ევროკავშირის ნორმებთან შესაბამისობისთვის არაერთი ფორმის განხორციელება მოუწევს. წელს კი პირველად ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნო ანგარიში მოხვდით. სამდივნომ შეაფასა თითოეული ქვეყნის 9 სექტორი 37 ქვეინდიკატორის მიხედვით, მათ შორის ქვეყნის კანონმდებლობის შესაბამისობა ევროკავშირის ნორმებთან სხვადასხვა სექტორთან შესაბამისობაში. ამ და სხვა სიახლეებზე, რაც ენერგეტიკულ სფეროში არის, ტრადიციულად მარიამ ჩახოშვილი გალდენ დაკარტეს ანალიტიკოსი გვესტუმრა საქმეინტერეს სტუდიაში. მარიამ, დიდი სამ მოგესალმები. ეს 9 ინდიკატორი რა შეეხება, რა შეფასება მივიღეთ და რა სიახლეები გვაქვს სტარტში? დიდი 2016 წლის ბოლოს რომ მოვაწერეთ ხელი ევროენერგო გაერთიანების ხელშეკრულებას, მაშინ პირველად რატიფიცირება ჩვენ პარლამენტმა გაუკეთა 2017 წლის საფხულში და მაშინ პირველად გამოქვეყნდა ანგარიში საქართველოს შესახებ, სადაც უბრალოდ მოცემულობა იყო, საიდან ვიწყებდით. და თეორიულად ახლა ერთი წელი არის, წელსა ცოტა მეტი არის გასული მას შემდეგ, რაც ენერგო გაერთიანების წევრები ვართ და მოხდით უკვე წევრი ქვეყნების განხორციელების ფასების ანგარიში. ეს ერთი ანგარიში არის, ანუ ევროკავშირმა გააკეთა ენერგო გაერთიანება, რომლის წევრებიც არიან არამარტო ევროკავშირის ქვეყნები, არამედ სხვა წევრებიც, მათ შორის საქართველო, სხვა 8 ქვეყანასთან ერთად და ანუ ამ გაერთიანებაში გაწევრიანებით საქართველომ აიღო ვალდებულება, რომ საკანონმდებლო ცვლილებებს მიიღებდა და ქართული ენერგეტიკული ბაზარი იქნებოდა შესაბამისობაში ევროკავშირის ნორმებთან. ეს გაერთიანება და ეს ნორმები არ ეხება მხოლოდ ცალსახად ელექტროენერგიას ან ელექტროენერგიას და ბუნებრივ გაზს, აქ აქვს სხვადასხვა სექტორი ჩამოთვლილი, მათ შორის გარემოსდაცვა, კლიმატი, მოცულია მთელი ინდუსტრია, შეიძლება ითქვას. შეიძლება ითქვას მთლიანი ინდუსტრია, მათ შორის რასთანაც შეიძლება იქონდეს კავშირი, არის მთლიანად მოცული. მათ შორის ენერგოეფექტურობა, რომელიც ცალკე აღებული არ არის მხოლოდ ენერგეტიკასთან დაკავშირებული საკითხი, ის ეხება არაერთ საკითხს, მათ შორის სამშენებლო სექტორს, გარემოს დაცვის ნორმები ეხება ინდუსტრიას და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს ცვლილებები, რომლებიც განხორციელდება სხვადასხვა ვადების მიხედვით, რომელიც აგრეთვე გაწერილი გვაქვს, ეხება არამარტო ელექტროენერგეტიკის სექტორს, არამედ მთელს მომიჯნავე სფეროს, მომიჯნავე და არამარტო მომიჯნავე სფეროს. აჩვენ ხება ჩვენ შეფასებას, რომელიც ამჯერად მივიღეთ. დღეს სადღაც ჩამურათ რა ვიღოთ, დაახლოებით 23-24% არის შესაბამისობა საქართველოს კანონმდებლობის ევროკავშირის ნორმებთან. ეს ნიშნავს, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა გადავდგათ რიგი საკანონმდებლო ცვლილებები და არა მარტო, ანუ რეალურად უნდა განხორციელდეს ეს ცვლილებები, რა მიუახლოვდეთ იმ ნორმებს, რომელსაც გვთავაზობს ევროკავშირი. ეს ერთწლიან პერიოდში ეს 23% დამაკმაყოფილებელი შედეგია თუ ცუდი შედეგია და სწრაფად ჭირდება პროგრესი ამ ჩვენებში? გვაქვს რომ ეხლა ვიწყებთ. ანუ უმეტესად მომზადებული არის საკანონმდებლო დრაფტები, ანუ პირველადი მასალა და ველოდებით მის მიღებას. ვადები, რაც გაწერილი ქონდა, არა ფერში გადაცდენ არ გვაქვს. 2018 წლის ბოლოს გვაქვს ესეთი სუყე ნაბიჯები გადასადგმელი, კანონი უნდა დაიწეროს ენერგეტიკის შესახებ, ენერგოეფექტურობის შესახებ, განახლებადი ენერგიების შესახებ. ეს არის პირველი ვადა, რომელიც იმედია დაწერილია, თორე ერთ თვეში დარჩა. დაწერილი არის განხილვის დაკავშირებით პარლამენტში, რაღაც აზრთა სხვადასხვაობა რაც გამოიწვია. თუ კი წელს ამ საშემოდგომო სესიაზე ეს პროექტი არ იქნება მიღებული, ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ვადებს არ გვაქვს რადგან 2018 წელს ვასახელებ. თეორიულად გამოდის, რომ იმ ვადებსში რაც ავიღეთ ვალდებულება აი ამ ქარტით, რომელთაც გავხდით წევრები, არ ყავთ, თუმცა ყოველთვის ნებისმიერი ვადის გადაწევა ხდება შეთანხმებით. და დოკუმენტში კითხულობთ რაღაც ნაწილებში, რომ შეიძლება რამდენიმე საკითხი გადავადდეს გამომდინარე იქიდან, რომ მარტო კანონის მიღება არ არის საკმარისი, მას მოყვება კანონქვემდებარე აქტები, მას მოყვება განხორციელების გეგმა. ანუ რეალურად მარტო კანონის ცვლილება არ მოგცემს შედეგს, თუ ამას არ მოყვება რიგი ჯაჭური ღონისძიებების, ანუ სამოქმედო გეგმა რა, როდის და რანაირად უნდა გაკეთდეს. ეს ყველაფერი პაკ
პაკეტში თუ არ შეიკრა, შეიძლება ამან ეფექტი არ მოგცეს. და თუ გადავაძდა და მე ეჭვებაქვს რომ გადავაძდება, მხოლოდ იმიტომ რომ თლიანობაში სურათი გამოჩნდეს და არა მარტო კანონდებლებმა დაინახონ რა ხდება, არამედ ბაზრის მონაწილეებმაც. დღეს რა შემიცვალონ კანონი, ყველას კითხვა აქვს რომ მე რა ხდება. ჩვენ რეალურად ამ ანგარიშის ასე ვთქვა, ჩვენი პოზიციონირებას ერთ წელიწადში ვნახავთ მარიამ დაახლოებით. თუ როგორ ხდება, ანუ წლიური ანგარიში არის, საქტემბერში გამოქვეყნდა ის და მომავალში. ხო, როგორ სიახლეები მოხმარებაზე, გამომუშავებაზე, ფასებზე? რა დაუბრუნდა ჩვენ სტანდარტულ თემას, განსაკუთრებული სიახლე სექტემბრის თვეში არ ქონია, გარდა იმისა, რომ ჩემთვის დადებითი ფაქტორი იყო, რომ წელს იმპორტი საიდან განხორციელებული იყო სექტემბერში გადაწყდა ტენდერის გზით. ანუ ეს იცოდა დაახლოებით რამდენი იმპორტი დაჭირდებოდა და ჩაატარა ტენდერი მომწოდებელს შორის, რაც ადრე არ ხდებოდა. წელს დაიწყო ეს კომეს პრაქტიკა და რამდენჯერმე განახორციელა ბარტერი აი ამ ინფორმაციის ხარჯზე. ამჯერად რუსეთსა და აზერბაიჯანს შორის მომწოდებელი შეირჩა ზუსტად ამ ტენდერის გზით და შეიძლება ის ფასის კლება, რომელიც იმპორტის ფასში ქვაკ, ამას მივაწაროთ, იმიტომ რომ 4.8-დან შარშან რაც იყო, საშუალოდ 4.2-ზე ჩამოვიდა, რაც საკმაოდ პოზიტიური ცვლილება არის და თუ აუქციონი გვაძლევს ამ საშუალებას, რატომაც არა მშვენიერი პრაქტიკაა და ძალიან სხვა ძირითადი მაჩვენებლები ჯამში ძირითადი მაჩვენებლები ჯამში არის თუ დაგეგმილი ცვლილება წელს გქონდა რომ ანუ 10%-იან ზრდას ველოდებოდით წლის განმავლობაში ეხლა სადღაც 7.3% გვაქვს წლიური ზრდა ანუ ცოტა შენელებული არის მოხმარების ზრდა ანუ საფხუში გქონდა 10-12%-იანი ზრდები და ასე ვთქვათ ძალიან შევშინდით რომ იმპორტის რაოდენობა გაგვექცეოდა ბევრად უფრო მაღლა ვიდრე დაგეგმილი იყო და შედარებით რა შემცირდა ეხლა ცოტა დასტაბილიზებულია თუმცა ანუ მაინც დაგეგმილი უკვე განხორციელებული და რაც აუცილებლად განხორციელდება ის იმპორტი მაინც მაღალია თუმცა ხა 9%-4%-იანი ზრდა ჯობია, თუმცა ალბათ უფრო კლიმატური პირობები თარიგან პირობებული და ახლა რა ცრუტება უკეთესად და მაგრამ ფასებზე შეგვიძლია რა იმე თქვა? ცხადია, ფასები ყოველთვის გვაქვს. უყურებთ ხოლმე სამ ფასს, იმპორტის ფასსა უკვე გითხარით, რომ შემცირება გვაქვს, ამან ცხადია გამოიწვია ადგილობრივი ფასის შემცირებაც. ადგილობრივ ფასს ჩვენ ვეძახით ESCO-ს საბალანსო ელექტროენერგიის ფასს, რომელიც არის კონტრაქტს მიღმა გაყიდული ელექტროენერგიის ფასი. რომელიც დიდწილად არის ხოლმე იმპორტის ფასთან მიბმული და შესაბამისად ახაც გვაქვს შემცირება და საშუალოდ 4.5 ცენტი გვაქვს ამ თვეში. და თურქეთის ფასებს მიმოხილავთ ხოლმე, თურქეთში ესეთ სიტუაცია არის, რომ იქ ლირა ხან გაუფასურდა, ველოდებოდით, რომ ფასები ელექტროენერგიაშიც დაიწყებდა მერყეობას და გვაქვს ესეთი ტენდენცია, რომ დოლარში თითქმის უცვლელი არის ფასი დაფიქსირებული. ეს გამომდინარე არის იქიდან, რომ თვითონ თურქეთის ბაზარი ელექტროენერგიაში დამოკიდებული არის დოლარის კურსი ჩაძანილ გაზის რაოდენობაზე, მათი სუბსიდიების მექანიზმები მიმული არის დოლარს და შესაბამისად მათი ფასი ასე ვთქვათ დოლარში დაფიქსირებულია, რაც ჩვენი საქართველოს მოღვაწე ინვესტორებისთვის დადებითი სიგნალია, იმიტომ რომ თუ ისინი აკეთებენ აქცენტს თურქეთში ექსპორტზე ან თურქეთიდან იმპორტზე და მათ ქონდათ დოლარში რაღაცა ფასის პროგნოზი, ეს ლირის მერყეობა მათთვის არ მოქმედებს და მათ პროგნოზებს არ შეცვლის. მადლობა დიდი. ოღონდ საინტერესოა თქვენი მასპინძლობა, მარიამ ჩახვაშვილი, გალდენ დაგარტის ანალიტიკოსი. ტრადიციულად მარიამთან ერთად ენერგეტიკის თემები მოიხილა.